მშვიდობა მოგმადლოთ ღმერთმა დაგლოცო და გაგახაროთ ძვირფასო რადიო მსმენელებო და ყოველნო ქრისტიანინო. გვიახლოვდება ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაული და უპრიანია ვისაუბროთ თუ როგორი იყო სამყარო იმ პერიოდისათვის, როგორ ელოდა ის აი ამ კეთილ უწყებას, ახალი ნათელი მომავლისა, ქრისტეს შობისა, უკეთესი დღისა, რომელიც გამოისყიდდა კაცობრიობას აი ამ ცოდვის მორებისაგან, რომელშიც ის ქრისტეს შობამდე იმყოფებოდა. მთელი მაშინდელი სამყარო მოგეხსენებათ რომის იმპერიის მარწუხებში იმყოფებოდა და ფაქტობრივად ხმელთაშუა ზღვის მიმდებარე ტერიტორიები, რომლებიც იმდროინდელ ცივილიზებულ სამყაროს შეადგენდა, სწორედ რომის ლეგიონის მიერ იყო დაპყრობილი, ისინი რომის აყვავებისა და ძლიერების ეპოქაში ცხოვრობდნენ. რომი იმ პერიოდისათვის ვიცით რომ იზრდებოდა, მდიდრდებოდა, ყველა ქვეყანა ხალხს უხდიდა მას და ულევი საგანძური იყო მასში და შემთხვევით არ ამბობდა იმპერატორი ავგუსტი, რომ ის რომს მარმარილოს ქალაქად აქცევდა. ანუ ჩვენ ყოველი ამას იმისთვის ვამბობთ, რომ ვიცოდეთ თუ როგორი იყო აი იმ პერიოდის კაცობრიობის მდგომარეობა, როგორც მატერიალური თვალსაზრისით, ასევე სულიერით. მართალია მეტწილად იმ პერიოდში პატრიციები და რაინდები მდიდრდებოდნენ, მაგრამ რაც არ უნდა უცნაური იყოს, აი ამ საზოგადოების უმაღლესი ფენებიც კი არ გრძნობდნენ თავს ბედნიერად, იმიტომ რომ სიმდიდრე, რა თქმა უნდა, ვერ აბედნიერებს ამ ადამიანს, სიმდიდრეს ვერ გამოყავდა ისინი აი ამ მოწყინებისა და უიმედობისაგან და არადა იმ დროიდან მდიდართა ფენა ეს ცხოვრობდნენ ისე, რომ თითქოს და ნამდვილი ღმერთები, ესე იგი ამ ქვეყნიური კერპთაყვანისმცემლობის სახე გახდნენ. და სწორედ აი ამ პერიოდში ის გამოირჩევა განსაკუთრებული ფუფუნებით, განსაკუთრებული აღზავებით, ისინი საუკეთესო მოქანდაკეების მიერ აი ამ ძეგლების, ქანდაკებების, იმპერატორებისა თუ ღმერთების ქანდაკებების, აი ამ თვალით შესახედავ საამო მშვენიერებას ხედავდნენ და ძვირფასი ქვებით ზღაპრულად მორთული ეს მოზაიკური იატაკები იქნებოდა ის თუ ეზოს შუაგულში საოცარი აუზები, სადაც ოქროს ფერი თევზები დაცურავდნენ, ეს იყო მოოქროვილი მხატვრული ფრესკები, შემკული კედლები, საოცარი სიმდიდრით მოფენილი ყველაფერი, საოცარი ფერებში, ესე იგი გადადიოდა ერთმანეთში ეს ყოველივე და სახლებშიც მათ ჰქონდათ ეს ძვირფასი ავეჯები, მოკაზმულობა, ეზოებში მრავალი გაწაფული მონა და სხვადასხვა ფერკანიანი მონები ემსახურებოდა აი ამ ოჯახის უფროსობას და მათი ტრაპეზიც თუ ვნახავთ განსაკუთრებული, ესე იგი ნაირსახეობებით გამოირჩეოდა, განსაკუთრებული კერძები, საუკეთესო წვენების, ღვინოების, რომლებიც იყო იშვიათი და ძალიან ძვირი და ეს კერძები კულინარიის განსაკუთრებული ნიმუშები გახლავდა და ძალიან ძვირიც იყო და ეს იყო იმ ღორმუცელობის კულტი, კერპთაყვანისმცემლობის კულტი, საერთოდ ცნობილია, რომ რომის იმპერიაში, ესე იგი სატრაპეზოსთან, ბოდიში მსმენელთან ჰქონდათ, ესე იგი მოწყობილი გულის ასარევი ადგილები, სადაც ისინი აი ამ ნაჭამ-ნასვამს შეგნებულად იღებდნენ, რათა კიდევ ეჭამათ, კიდევ აი ამით დამტკბარიყვნენ. და აი ამ საკვებს საერთოდ დიდი ყურადღებით, გასტრონომიის რაღაც ყველა წესის დაცვით მიირთმევდნენ. საერთოდ ცნობილია, რომ მიირთმევდნენ ძალიან ნელა, რათა ეს დანაყრების სიამოვნება გაეხანგრძლივებინათ, მათ საზეიმო წვეულებებზე საუკეთესო
პოეტები ყავდათ, მომღერლები, მოცეკვავეები, რომლებიც ართობდნენ მას და ყოველივე ამის მიუხედავად, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ ახლა, მათ არაფერი ახარებდათ, ყველაფერი მობეზრებული ჰქონდათ, ახალი გართობის გამომგონებელს უდიდეს თანხებს უხდნიდნენ, მაგრამ ძალიან ძნელი იყო რაიმე გამაუცებელი შემოგეთავაზებინა იმ დროინდელი მდიდარი ფენისთვის და აი ასე ცხოვრობდა რომელი დიდგვაროვნები საზოგადოების უფრო დაბალი ფენის წარმომადგენლებიც ნელ-ნელა ეჩვეოდნენ აი ამ უდებ ცხოვრებას, მათი ძირითადი მოთხოვნა ყოველთვის იყო პური და სანახაობა, რასაც იმპერატორები არ ακლებდნენ და საზოგადოებრივი აი ამ ფენისთვის დამახასიათებელი იყო საოცარი გართობები, რასაც ქვია ესე იგი კალეზიუმი, რაზეც ვიტყვით კიდევ და საზოგადოების ქვედა საფეხურზე, სადაც მონები ცხოვრობდნენ, ჩვენ ხედავთ საოცარ ტანჯვას, განუწყვეტილ მწუხარებას. მონა საერთოდ მოგეხსენებათ არ ითვლებოდა ადამიანად, ის იყო ფაქტობრივად ნივთი, ინსტრუმენტი, რომელიც ეკუთვნოდა უფროს და მონის მოკლა, დასახიჩრება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდა. ერთხელ ესეთი ცნობილი მოვლენა იყო, რომ იმპერატორი ავგუსტი ყველაზე მდიდარ მეცენატს ესტუმრა ერთხელ და წვეულების დროს რომელიღაცა მონამ გაუტეხა ძვირფასი ვაზა და აი ამ მეცენატის ბრძანებით ის თევზებს ჩაუგდეს შესაჭმელად. აი ასე ერთობოდა იმდროინდელი დიდგვაროვნება და ერთ-ერთი მნიშვნელოვან გასართობ სანახაობას, რა თქმა უნდა, კოლეზიუმზე გლადიატორების სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლები და მხეცებთან მონების შერკინება ითვლებოდა. ჩვენ ვიცით, რომ აი ამ აჯანყებულ მონებს შემდეგ ან ესე იგი მხეცებს უგდებდნენ, ან ჯვარზე აკრავდნენ და აი ამ დაბერებულ მონებს კიდე უკაცრიელ კუნძულებზე ტოვებდნენ ბედის ანაბარად. მოკლედ ერთი სიტყვით, რომის საზოგადოების ყველა ფენაში იგრძნობოდა ეს დაძაბული, უხალისო, მოსაწყენი, ტანჯველი ცხოვრება, ნუგეში ფაქტობრივად არსაიდან ჩანდა და წარმართული რელიგია თავის მხრივ არავითარ სულიერ შემსუბუგებას არ ანიჭებდა ადამიანებს, ცხადია მასში არ იყო ის მადმოსილი ძალა, რომელსაც შეუძლია ადამიანის გაბედნიერება. გარდა ამისა, ქრისტეს მოსვლამდე რომის წარმართულ რელიგიაში მეტწილად აღმოსავლური რელიგიების ელემენტები იყო შეჭრილი. ამის გამო, ესე იგი, გაღმერთებული იყო ახორცული ბნებები, გარყვნილება, სიმთვრალე, რაც კიდევ უფრო ამძიმებდა იმდროინდელი კაცობრიობის სულიერ მდგომარეობას და აი წარმართული ფილოსოფიაც თავის მხრივ ვერ ავსებდა, რა თქმა უნდა, ადამიანს, ვინაიდან ის მხოლოდ ამ ქვეყნიურ ბედნიერებაზე საუბრობდა და ვერ ათავისუფლებდა ადამიანს ამ ქვეყნიური მარწუხებისაგან, რადგან მხოლოდ გონებრივ ინტელექტს კვებავდა, ხოლო სულიეს ცხადია ვერ აძლევდა შესაბამის ნუგეშს. ჭეშმარიტად აკლდა აი ამ ფილოსოფიას ღვთაებრივი ნიშანი, ის ღმერთი, რომელსაც ბუნებას უწოდებდნენ, არანაირი უპირატესობით არ სარგებლობდა იმ ღმერთებთან შედარებით, რომლებსაც ისინი წარმართულ რელიგიებში ეთაყვანებოდნენ. ეს იყო მითოლოგიური მოთხრობები და სწორედ ამის გადაგებას წარმოადგენდა ფილოსოფია. ფილოსოფოსების ღმერთი არა პიროვნული ღმერთი, არამედ ბრმა ბედიღბალი იყო, რომლის დარტყმის შედეგადაც ადამიანი უიმედობაში ვარდებოდა, ესე იგი და რა თქმა უნდა იღუპებოდა. და ამრიგად ქრისტეს მოსვლამდე და მსოფლიოს ყველა ხალხი გარდა იუდეველებისა, ნაწილი იუდეველებისა კერპებს ცემდა თაყვანს, მათ შორის კულტურულად ყველაზე განვითარებული ბერძნები და რომაელებიც კი ქრისტეს მოსვლის წინ პოლიტიკურად ყველაზე ძლიერი სახელმწიფო რომაელებს ჰქონდათ და მათი რელიგია იყო ეს უგუნური კერპთაყვანისმცემლობა, უხეში
ცრუმორწმუნეობა, ეს იყო უცნაური ნარევი აი ამ ორი ხედვისა და თუ კიდევ დავამატებთ იმას, რომ აი ცეზარის კულტი თუ რას წარმოადგენდა, საერთოდ შეიძლება ადამიანი ამ კერპთაყვანისმცემლობის პიკამდე იყოს აყვანილი, იმიტომ რომ სწორედ იმპერატორების პირდაპირ ცოცხალი თაყვანისცემა ხდებოდა და ცნობილი მორალისტი და ისტორიკოსი ჩესტერდონი, ესე იგი, როდესაც განიხილავს აი იმ პერიოდის კაცობრიობის ცხოვრების არსს, ასეთ რამეს ამბობს, რომ ქრისტეს განკაცების პერიოდში, როცა კართაგენის სიმდიდრე და რომის დიდებამ აპოგეას მიაღწია, კაცობრიობამ გახსნა მაშინ დაიწყო სწორედო და ეს ცხადია, ჩვენ ვიცით საოცარი ამაზრზენი ნიმუშები ამ გარყვნილებისა, იმპერატორებისა, კალიგულას მაგალითი არის საკმარისი საამისოდ და ფაქტობრივად აი ეს რომის დღეები ასეთი დაუსრულებელი ზეიმივით მიედინებოდა სხვადასხვა რელიგიური სწავლებების, მითოლოგიების თანაარსებობის აი ამ მოხერხებულ, ესე იგი, პრინციპს წარმოადგენდა და ერთის მხრივ და მეორე მხრივ კიდევ ოფიციალური ჟესტის შესრულებით ადამიანი, ესე იგი, უნდა თაყვანს სცემდა რომის პაპს და რომის მოქალაქეებს თავის, ესე იგი, ჩვეულებისაებრ ეს სულაც არ უჭირდათ, ღვთის თაყვანისცემა მათთვის უცხო იყო და ისინი კერპებს თაყვანისცემდნენ ამდენად, ესე იგი, რომის იმპერატორის კერპის თაყვანისცემაც მათთვის არ წარმოადგენდა არანაირ პრობლემას და იმპერატორის, ესე იგი, ძეგლისათვის მსხვერპლი უნდა შეეწირათ, რადგან ის ღვთაებრივ ტიტულს ატარებდა და რომაელებისათვის აი ამ ჟესტის, ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, შესრულება არ იყო რთული, მაგრამ ძალიან რთული და მიუღებელი აღმოჩნდა ეს სწორედ ქრისტიანებისათვის და ქრისტესშობის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ზოგიერთებისთვის, როგორიც იყვნენ ქრისტიანები, აი ამ რიტუალის შესრულება მიუღებელი იყო და აი ამ პირველ პერიოდში ამ მცირე რიცხოვან ჯგუფს, წევრებს, აი ამ რომლებიც აღიარებდნენ ქრისტეს ღმერთად, ესე იგი, აი ამ ჟესტის შესრულება კატეგორიული წინააღმდეგობით უარყვეს და მათთვის კიდე რომაელებისთვის ეს აბსოლუტურად გაუგებარი რამ იყო და იმპერატორის ძეგლის ესეთი რელიგიურ თაყვანისცემაზე გახშირებული უარი აღიზიანებდა თავისთავად ცხადია რომს და აი ამ რელიგიური ჯგუფის ადამიანები, რომლებმაც ეს დაუმორჩილებლობა გამოუცხადეს მთელ რომის იმპერიას, მათ თვალში ცხადია შეშლილების შთაბეჭდილებასაც ტოვებდნენ და ეს უცნაური ჯგუფი უბრალო ხალხისაგან, მონებისაგან შედგებოდა, ისინი საკუთარ თავს ქრისტიანებს უწოდებდნენ, მათ რიცხვში, როგორც ჯარში, ასე აღწერს ჩესტერტონი, შეკრულება იყო ერთსულოვნება, ადამიანური სირბილე, სიყვარული და ამასთანავე მოუდრეკელი ნება შეინიშნებოდა და ძალდატანების მიუხედავად ქრისტიანები მტკიცედ იდგნენ თავიანთ სარწმუნოებაში, მათში სხვა ადამიანებისაგან განსხვავებით განსაკუთრებული სულიერი მდგომარეობა შეინიშნებოდა და ამგვარად სწორედ ქრისტიანობის აი ამ ისტორიულ გზას, ქრისტეს გამოჩენით ჩვენ ვხედავთ, რომ საზოგადოება იცვლება. საზოგადოებაში ხდება სულიერი ფერისცვალება, სწორედ იმ ადამიანებში, ვინც აღიარა ქრისტე ჭეშმარიტ ღმერთად. და ქრისტეს გამოჩენით, ესე იგი, მსოფლიოს კანონზომიერებები საოცარი სისწრაფით იცვლებოდა და სანამ მსოფლიომ ფაქტობრივად გაანალიზა ეს ცვლილებები, ქრისტიანების საზოგადოებაში უკვე შესამჩნევი და მნიშვნელოვანი გახდნენ და მსოფლიომ ფაქტობრივად, როდესაც შენიშნა ისინი, უკვე ვითარცა კეთროვანსო, ესე წერენ ისტორიკოსები, ესე განეშორა მათო და მიუხედავად ამისა, მათი რიცხვი, რა თქმა უნდა, საგრძნობლად იზრდებოდა, შემდეგში ქრისტიანთა დევნის
პერიოდი იწყება, რაც კიდევ უფრო აძლიერებს მართლმადიდებელ ქრისტიანებს, ვინაიდან ისინი საკუთარი, ესე იგი, საოცარი ცხოვრებით აძლევდნენ მაგალითს მომავალ თაობებს, რათა ჭეშმარიტება დაეცვათ. ქრისტეს განკაცების მაუწყებლების მიმართ წამების სულ უფრო და უფრო რაღაც ვერაგული ხერხები იყო მოფიქრებული, ჩვენ ვიცით საოცარი ტანჯვის მეთოდები ჰქონდათ მათ, მარტო წმინდა გიორგის ბორბალზე ტანჯვის ფორმა კმარა საამისოდ, ვიცით რომ ხან დუღარე წყალში აგდებდნენ, ხან ცეცხლში აგდებდნენ, ხან ნაკუწ-ნაკუწ გლეჯდნენ ქრისტიანებს, მხეცებს უგდებდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათი რიცხვი იზრდებოდა და ქრისტიანთა დევნამ კიდევ უფრო განადიდა მათი სახელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს შეგვიძლია მკაფიოდ ვთქვათ, თუ რამდენად მიუღებელია ესეთი გამოთქვა, რომ ყველა რელიგია თანასწორია, ან ყველა რელიგიაში არის ჭეშმარიტება, თითქოს და სხვადასხვა რელიგიებს ერთი და იგივე მიზანი გააჩნდეს და უნდა მოგახსენოთ ძმაო და დანო, რომ არც მუჰამედს, არც კონფუცის, არც პლატონს თუ სხვა, ესე იგი, ბუდა იქნება თუ სხვა ვინმე რელიგიური ლიდერი, არცეც არ ქონდა ძმაო და დანო, ესე იგი, პრეტენზია იმისა, რომ ის ღმერთად ეღიარებინათ. ერთადერთი მთელს ისტორიის განმავლობაში ღმერთად მხოლოდ იესო ქრისტემ განაცხადა თავი და საერთოდ რაც უფრო აღმატებულია ადამიანი სულიერად, მით უფრო თავმდაბალი ხდება იგი და ჩვენს დროში ეს საკუთარ თავზე აღმატებული პრეტენზიის ადამიანები ან დემონებთან კავშირით, ან კიდე საგიჟეში ასრულებენ თავის ცხოვრებას და ასეთნი, რა თქმა უნდა, რელიგიურ, ესე იგი, გზნობებსა და ფასეულობებს მოკლებული არიან, ვიწრო გაგების და ამასთანავე საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენების ადამიანები არიან, მაგრამ მოდი დავსვათ ესეთი შეკითხვა, განა მსგავსი რამის გაფიქრება შეიძლება ქრისტე ღმერთზე? რა თქმა უნდა, არა. მისი სიყვარული და ჭეშმარიტი სიბრძნე ყველა ადამიანს უნათებდა გზას და მანამდე არნახულ უჩვეულოს ასწაულებსაც ახდენდა, თვით მკვდრებსაც აღადგენდა, მკეთროვნებს კურნავდა, ბრმებს თვალს უხელდა, რასაც ფაქტობრივად ადამიანი ვერანაირად ვერ შეძლებდა ამის გაკეთებას, რომ არა მისი ღვთაებრივი ბუნება და სწორედ ეს არის დღევანდელი ჩვენი სათქმელი, რომ დავაჯამოთ ფაქტობრივად, თუ ჩავთვლით, რომ იესო ქრისტე არ არის ჭეშმარიტი ღმერთი, არამედ უბრალო ადამიანია, მაშინ ფაქტობრივად ამოუხსნელ წინააღმდეგობებს შევეჯახებით ჩვენ, მაცხოვარი არა მსოფლიური აზროვნებით, განსაკუთრებული სიბრძნითა და უსაზღვრო სიყვარულით არის აღჭურვილი და შეუძლებელია ძმაო და დანო ამგვარი სათნოება უბრალო მოკვდავ ადამიანს ჰქონდეს. მით უფრო წარმოუდგენელია თუ ქრისტე არ არის ჭეშმარიტი ღმერთი, თუ ის, რასაც ის საკუთარ თავზე ამბობს, მაშინ ის ყოფილა იქნებოდა უდიდესი ავანტიურისტი, რაც ღმერთმა გვაშორეს მსგავსი მკრეხელური აზრებისაგან. სწორედ რომ ღმერთკაცი იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნების დამადასტურებელი გახლავთ, მისი ყველა ქმედება, მისი სასწაულები, მისი ცხოვრება და შემდეგ მისი ჯვარცმაც და აღდგომა და მართალთა გამოსყიდვა ცოდვის მონებისაგან. სულიერებისა და ნეობის აი ამ აღმავლობის დროს ადამიანი სულ უფრო და უფრო ძლიერად გრძნობს, რამდენად დაშორებულია იგი ღმერთს და ყოველმა ჭკუად ყოფილმა, რა თქმა უნდა, იცის, რომ თვითონ არ არის ღმერთი და რაც უფრო იზრდება სულიერად, მით უფრო წმუნდება ამაში, მაგრამ ქრისტიანთან მიმართებაში საოცარი პარადოქსი შეინიშნება, კერძოდ, რაც უფრო
უახლოვდება ადამიანი ღმერთს, მით უფრო გრძნობს, რომ შორს არის მისგან და ქრისტიანმა იცის ძმამდადანო, რომ თავმდაბლობის გარდა სხვა გზა ღვთისაკენ მიმოვალი არ არსებობს, ქრისტეს ნათელი უფრო აშკარაა, ქრისტეს სიმართლე კი უფრო დამაჯერებელია, ვიდრე ეს სხვა მსოფლმხედველობებსა და რელიგიებში შეინიშნება. და კაცთა შორის ყველაზე ბრძენი სოკრატე კი საკუთარ თავზე ამბობდა, რომ მე ვიცი, რომ არაფერი ვიციო და ამგვარია საერთოდ ადამიანური გონების უმაღლესი თვითშეგნება და იესო ქრისტეს სიტყვა კიდე სხვაგვარია. ქრისტე მიცის, რომ მხოლოდ ღმერთს შეუძლია ამის თქმა, რასაც თავის თავზე ქრისტე ამბობდა. ის არის ძეღვთისა ღმერთკაცი მოსული სოფლად, რათა აცხოვნოს სოფელი. და აი დავიწყოთ ჩვენ საუბარი ქრისტეს შობის მოვლენაზე. ჩვენ ყოველივე იმისათვის ვთქვით, ეს წინა პირობა იმისა თუ რა მდგომარეობაში იმყოფებოდა კაცობრიობა, რათა კარგად წარმოაჩინოთ ქრისტეს ამქვეყნიური მოსვლის მიზეზი და მიზანი. და ახსულდა, ესე იგი, კაცობრიობის მოლოდინი, რომელიც ჰქონდა იმ დროიდან კაცობრიობას, ფაქტობრივად ხედავთ ჩვენ, რომ ეს სულიერად დამძიმებული ადამიანები, რომ არა ღმერთის განხორციელება შეუძლებელი იყო მათი გადარჩენა, უკვე კაცობრიობა უდიდეს რეგრესს განიცდიდა სულიერს, ზნეობრივს და ფიზიკურს ყველანაირად მომაკვდავი იყო. და აი აღთქმა ახსულდა, მხოლოდ შობილი ძეღვთისა იესო ქრისტე დედამიწაზე მოვიდა, რათა კაცობრიობის ცოდვების, ესე იგი ტანჯვისა და სიკვდილისაგან გამოესყიდა ადამიანი, შეერიგებინა ის ღმერთთან. და ქრისტეს შობის კაცობრიობისათვის მაცხოვნებელი სახარებისეული და ისტორიული მოვლენის შესახებ აი ესე წერს წმინდა წერილი, რომ ნანატრი ვარსკვლავი აღმობრწყინდა აღმოსავლეთიდანო შორეულ იუდეაში და მოგვნი, ესე იგი მიემგზავრებიან, რათა ეხილონ ეს ვარსკვლავი და თაყვანისცენ ამ ქვეყნად მოსულ მეუფეს. ამრიგად, მხოლოდ ებრაელებმა როდის წეს თაყვანი ახალშობილ უფალს იესოს, ამასთან თაყვანის საცემად მოვიდნენ, ესე იგი ბრძენი ადამიანებიც, მოგვები, ესე იგი მოგვების ქვეშ ამ სახელწოდების ქვეშ იგულისხმებიან, რა თქმა უნდა, ასტრონომები, მათემატიკოსები, მეცნიერები, ანუ ვარსკვლავთმრიცხველები და უძველეს დროში ისინი, ესე იგი, სწორედ ვარსკვლავების მეშვეობით, ესე იგი, ანუ მეცნიერულად ადასტურებდნენ თუ რა ელოდა ამ ქვეყანას და როდესაც გამოჩნდა ვარსკვლავი უცნაური, რომელსაც ღვთაებრივი ნათლით იყო ის გაბრწყინებული, მათ უმალვე იცნეს მასში ზებუნებრივი ძალა და გაეშურნენ, რათა ეხილათ ეს ვარსკვლავი. ცნობილია, რომ იმდროინდელი კაცობრიობა აი ამ მთელ აღმოსავლეთში დაძაბული მოლოდინით იყო და იყო პრინციპში ეს მოლოდინი, როგორც მოგახსენეთ, არა მარტო იუდეველებში, არამედ წარმართებშიც, რომ მალე იუდეაში დიდი მეუფე აღდგებოდა და მთელ მსოფლიოზე იბატონებსო და ვარსკვლავების გამოჩენამ გაამძაფრა, რა თქმა უნდა, ეს მოლოდინი და ამიტომ არაფერი გასაკვირი იმაში არ არის, რომ აღმოსავლეთიდან მოგვნი მოვიდნენ თაყვანისაცემად, მაგრამ როგორ შეიტყვეს მათ ღვთაებრივი ყრმის დაბადების შესახებ, ისინი ამბობენ ესეთ რამეს, წმინდა წერილი ბრძანებს, რომ ვიხილეთ ვარსკვლავი მისი აღმოსავლეთით თქვენს თავად მოგვებმა. და რადგან დაზუსტებით, ესე იგი, არ იცოდნენ იუდეის რომელ ქალაქში, სოფელსა თუ სახლში იშვა მხსნელი სოფლისა მეუფე, ისინი იერუსალიმში ჩავიდნენ, რათა იქ გაეგოთ მაცხოვრის შობის ამბავი და იქ ყველას ეკითხებოდნენ ყრმის შესახებ და როგორც კი გაიგო ჰეროდე მეფემ, რომ მოგვები ჩამოვიდნენ, რათა თაყვანიცათ ქრისტესთვის, ის რა თქმა უნდა შეძრწუნდა, შეშინდა და მასთან ერთად შეშინდა მთელი იერუსალიმი. იმიტომ რომ იციან, რომ ჰეროდე როდესაც
მეფედ იწოდებოდა იუდეველთა, მაგრამ ის იყო უკანონო მეფე. ცნობილია ეს ამბავიც და რა თქმა უნდა უცხოტომელიც გახდათ ის და გამოირჩეოდა დიდი ეჭვიანობით, სისასტიკით, მას ყავდა მოკლული თავისი სიმამრი, სიდედრი, საყვარელი ცოლი, თავისი შვილები და მრავალი საუკეთესო მეგობარიც და სწორედ აი ამ ნაცადი ხერხის გამოყენებას აპირებს ის ქრისტეს წინააღმდეგაც და ამიტომაც საზოგადოებამ, როდესაც გაიგო ვარსკვლავის გამოჩენის ამბავი, ერთის მხრივ გაუხარდათ ქრისტეს მესიის მოლოდინი, რომელიც არსებობდა, მაგრამ მეორეს მხრივ შეძრწუნდა კაცობრიობა, ვინაიდან კაცობრიობა მიცის, რომ რაელის მას, ესე იგი, როდესაც გამოაჩენს ჰეროდე თავის სისასტიკეს და აი ამ სისასტიკემ, რა თქმა უნდა, არ დაყოვნა და ხედავთ საშინელ შედეგებს მისი მრისხანებისა, როდესაც ესე იგი გაცფილებულმა ჰეროდემ განიცხებულმა ბეთლემის მიდამოებში 2 წლამდე ყველა ყრბა ამოწყვიტა და ვარსკვლავმა ისინი ესე იგი ჯერ მოგვნი მიიყვანა, შემდეგ ასევე წმინდა წერილი გვამცნობს ჩვენ, რომ წყემსებმაც ესე იგი ანგელოზის ჩვენებით მიადგნენ ქრისტეს შობის ადგილს. იმ ადგილს, სადაც ახალშობილი მეუფე ურიათა იმყოფებოდა, მახარებელი მათე სახლს უწოდებს. ანუ ჩვენ აქედან შეგვიძლია დავასკვნათ, რომ უკვე იმ პერიოდისათვის, როდესაც მოგვნი მოვიდნენ იუდეას, უკვე ესე იგი ქრისტე თავის წმინდა ოჯახთან ერთად უკვე აღარ იმყოფებოდა იმ ბაგაში, რომელშიც იშვა, არამედ იყო წამოსული სახლში, სალომეს სახლში, ეს იყო ერთ-ერთი შვილი იოსებისი, მართალი იოსებისი, რომელთანაც ისინი იმყოფებიან. და წმინდა მამები ამბობენ ესეთ რამეს, რომ როდესაც საუბარია, ესე იგი, მოგვების თაყვანისცემასა და ამავე დროს წყემსების თაყვანისცემის შესახებ, აქ ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ არსებობს 2 სახის ღვთისშემეცნება, ერთი არის ბავშვური, უშუალო, უბრალო, ცოცხალი რწმენა, ესე იგი, წმინდა სული სარკის მსგავსი, რომელიც ირეკლავს აი ამ ზეციურ ნათელს, რომელიც იყო სწორედ ესე იგი ამ წყემსების გამოხატულება, წყემსების თაყვანისცემისა, ხოლო მეორე სახე მოგვების რწმენა. ეს უკვე მეცნიერული, ფილოსოფიური რწმენა და წმინდა წიგნების მეშვეობით ისინი შეიცნობდნენ ღმერთს. ამრიგად ჩვენ უფალი გვასწავლის, რომ 2 სახით შეიძლება ღმერთის შეცნობა, ეს არის უბრალო სულიერი ცხოვრებით, უბრალოებით, თამდაბლობით, უშუალობით და მეორე ასევე შემეცნება ხდება, რა თქმა უნდა, წიგნებითაც. ამრიგად წყემსების სახეა იმ ადამიანებისა, რომლებიც იღებენ მაცხოვარს სუფთარწმენით, უშუალოდ ინტუიციით, მოგვები კი ის ადამიანებია, რომლებიც უფრო რთული გზით მიდიან ღვთისაგენ, როგორი რთულიც იყო ბაბილონიდან, მაგალითად ბეთლემში ჩასვლა, რაც მათ განახორციელეს და ქრისტეს შობა ამავე დროს არის უდიდესი მშვიდობის დღესასწაული, ძმა უნდა დანო, იმიტომ რომ სწორედ ქრისტეს მიერი მშვიდობა არის ყველასა ჩვენთაგანისთვის საწადელი და სანუკვარი რამ და ამრიგად თვითონ გვესმის ჩვენ, რომ მშვიდობა არის სათნოების შედეგი და არა ადამიანის გამჭრიახობისა და მშვიდობის მტრები არიან სწორედ ის ბნებები და ცოდვები, რომლებიც ადამიანს მუდმივად არაძლევენ გასაქანს და მოსვენებას და ჩვენ ვიცით, რომ ანგელოზნი უფლისა ბეთლემში, ბეთლემის გამოქვაბულის თავზე ასე გალობდნენ, რომ დიდება მაღალთაში და ღმერთსა ქვეყანაზე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოებაო. აი ეს არის მთავარი ქვაკუთხედი ჩვენი რწმენისა, ქრისტე იშვა და ეს არის უდიდესი დღესასწაული ყველა ადამიანისა, ვინც შეიმეცნა ღმერთი, ვინაიდან რომ არა ქრისტეს შობა, ძმა უნდა დანო, ყველანი ვიქნებოდით წარწმენდის
ხვედნი და ამიტომ ჩვენ გვესაჭიროება ჭეშმარიტი შემეცნება ღვთისა, არა ისეთი როგორც გააჩნია უცხოტომელებს, არა ისეთი როგორც გააჩნია სხვა რელიგიის წარმომადგენლებს, არამედ ისეთი, რომელიც თავად ქრისტემ გვასწავლა, ვინაიდან როგორც მოგახსენეთ, არც ერთ რელიგიის იმ პერიოდის ლიდერს, ასე ვთქვათ, და ფუძემდებელს, როგორც იყო ბუდა თუ მუჰამედი თუ სხვა, არ უღიარებია თავი ღმერთად, სწორედ ერთადერთი განხორციელებული ღმერთი გახლავთ იესო ქრისტე, რომელიც არის ამავე დროს ძე ღვთისა და მეორე იპოსტასი სამებისა, წმინდა სამებისა, რომელმაც ინება დაიმდაბლა თავი ხატი მონისა მიიღო, რათა კაცობრიობა გამოესყიდა ცოდვის მორობისაგან და გაეთავისუფლებინა მცოდვებისაგან და სასუფეველის ღირსი გახადა ის. ეს არის ბედნიერება, ეს არის სიხარული, რომელიც მოყვება ქრისტეს შობას, ქრისტეს შობას უნდა მოყვეს ჩვენი განათლებაც, ჩვენი განმტკიცება რწმენასა, შინა სარწმუნოებრივი ამხსარებლური ღვაწლი და სწორედ ჭეშმარიტი თაყვანისცემა ღვთისა, სწორედ აი ამ ორმხრივი, როგორც მოგახსენეთ, კუთხით განხორციელდება, ერთის მხრივ ეს არის ჭეშმარიტებაში ცხოვრება, მეორე მხრივ ეს არის ჭეშმარიტი შემეცნება, სწავლება, რომლებიც აბსოლუტურად უნისონში უნდა აძლიერებდეს, ამდიდრებდეს ადამიანს, რათა მან სასუფეველი ღვთისა მოიპოვოს. გილოცავთ კიდევ ერთხელ აი ბრწყინვალე დღესასწაულს, ღმერთმა მრავალს დაგვასწროს და წყალობა და კურთხევა არ მოგვაკლოს ქრისტე ღმერთმა. ქრისტე იშვა, ქრისტე იშვა, ქრისტე იშვა, ამინ.